ვაგრძელებ ჯიმის ცხოვრებას, ჯეტია ხუთში და ეს არის დღე მეორე, სადაც კიდევ ჩემს დასასვენად თხოვ ფული, მაგრამ არ არის თო. ფუ რა მიყრილი ოთახი აქ, მაგრამ მე ვისე ვსაუბრობ. უბელოდ ჩემს ოთახში შეხედეთ რას გავს თო. აი ეს ჩემი პიცა ვიღაცამ რო გაიტანოს ხო შეიძლება, მაგრამ რა ვიცი სანამ აქ პიცას გაიტანენ, არ უყოვნთ ეს ვიდეო. 10,000 ლაიქზე და დააჭერეთ აბლა წითელ subscribe ღილაკს. რო ჯიმის ეპიზოდები ძალიან მალე გამოვიდეს. უბრალოდ ვინმე ფული მომეცით რა, არ შეიძლება? არის სახლში ვინმე? კაცი არა, ყველა წასულია. მინა რა. აი რა არის ეხა ესე სახლში მოწევა როგორ შეიძლება ტო? ეხ მაიკლ, მაიკ. კაი, დავარეკოთ ერთი აბა დავის რა შვება. დავიდ რა შვები ძმა როგორ ახარ? დავიდო, შენ რა შვები? უნდა გამოგიარო ეხა სახლთან. სახლთან უნდა გამომიარო? ხო რა. ოახ, მეთქი მამაცემს კიდე მოუტეხავ მანქანას თქო, მაგრამ. აქვე ვარ, აქვე უკვე გამოდი კაცო გარეთ. მოხვედი უკვე? ხო, ხო. მერე ბიჭო, მე რო არ დაგერეკა, არ უნდა მითხრა? კი არა, რო არ დაგერეკო, არ უნდა მითხრა. გიჟი ეს კაცი, თო მოვიდა და არც უთქვავს. კაი, გამოდივარ. გუშინ მოკლედ ეს გაზონი გადავკრიჭე. მგონი საკაიფოდ არის. კაი, კაი, წამოგავიდეთ ერთ დავითთან და ე, რა ხდება ტო? კაი, რატოა დაკეტილი? აუ, ჩემი მაიკლი გავიდა და ჩამკეტა ნახე სახლში ალბათ, რა ვიცი რას გაიგებდა აგერ ჩვენი დავიდიც. ზდაროვა ძმა! დაჯე, დაჯე ძმა, მიდი დაჯე რა, გვეჩქარება. სად გვეჩქარება ძმა, მაიცადე ერთი წამი. რა ხდება რო ამიხსნა? ბიჭო, მე მისმინე, მაგარი ისა აქ რა, ჩემს იმას ნათესავს. ამაზე ბიჩზე რა, პლაჟზე და წავიდეთ, ყველაფერი იქნება, რო იცოდე ადგილზე და გაგესწორდება რა. კაი, რატო ეგეთი რაღაცები არ მევასება ეხა? კაი ბიჭო, ახალგაზრდა ბიჭი ხარ, მაინც მიდი რატო? აუ, ჩემი, კაი, კაი, ნელა მაინც ატარე და ნელა, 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 ბიჭო, არ დამამტვრიო. არა ბრატ, მე კარგად ვატარებ მანქანას. ხედავ, ხედავ, როგორც ატარებ. ფრთხილად ბიჭო, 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 ეს ანაირად ატარებს ერთი წამით. წითელია, წითელი! ქსივა მაქვს, ქსივა. აუ ჩემი, გადაიწე ბიჭო. აუ, აუ, ამან არ დამამტვრიოს ბიჭო დღეს და არ მინდა არაფერი მაიკლი მე გამიხევს მერე თავს მეორეჯერ. აი ეგრე რა ნელა იარე. გაიხო ვივლი ნელა რა, მამის შენმა გაიგო მანქანის მოპარვაზე? გამიგო და იმენა გამიხია თავი ლამის რა. გაიგო არ კრეჟანია თო. მოიპარე ხა ის ხო არ გააკეთია რა. რავი მე ხო ვთხოვე ორი ლარი არ მომცა ბიჭო იმის სკოლაში წამოსასვლელი კი არა და კოლეჯში და ო ეხა ორ ლარს თუ არ გაძლევს მამას შენი მოსაგვარებელი გაქვს იქ მაგასთან რა. რავი რაღაცას ვიზამ პროსტა ნელა იარე გეხვეწები არ დამამტვრიო რა ფრთხილად ფრთხილად ბიჭო წითელია წი პროწივი პროწივი ბიჭო. კაი, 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 ბიჭო, რას ფეთიანო, პირველად კი არ ვზივარ მანქანაზე, რა გჭირს თო? აუ, რა ვიცი, მე შენ თუ ესე ატარებ ყოველდღე და ამ მანქანას არაფერი არ ჭირს და არ ჩემთან. ბედი ქონია ძმაო, რა ვიცი. მოდუნდი და ისე ამოვნე. აი ძმაო, აშკარად სასიამოვნო მგზავრობა არის. ბევრი დარჩა? მივედით უკვე, მივედით, რა გჭირს, ხო არ გეჩქარება სადმე? დღეს გაკვეთილები არ გვაქვს ბიჭო? მაინც არა რა გაკვეთილები რა. მივიდეთ აქ. აუ, ეს ვის დაუძმა კაცი ბიჭო, ეს ვინ არის თო? ღამის გამო ხო ვიცი კოლეჯიდან მე უნდა გამაგდო. ნახე ჩემი. რას აკეთებ ბიჭო, გაგიხიო თავი, დავაი აქედან. აა, ბიჭო, ბიჭო, ფრთხილად ერთი წამი ესე მანქანით არ შეიძლება თო, რა ქაჯობაა. მაინცა რა ბიჭო რა. აუ, ეს ვინ არის ჩემი რა? ე, კაი, საით დავიდ? გამომყევი ხა და ნახე რა, რაღაც ერთი ორი უნდა ვიყიდოთ რა. რას ლაპარაკობ ბიჭო, რა უნდა ვიყიდოთ, შენ ხო არ უბერავ თო? კაი ბიჭო, კაცი არა ხარ? აუ, აი ესეთი, აი ესე დამიღუპავს ეს ცხოვრებას გეუნები რა. ბიჭო, მისმინე რამე ზედმეტი არ გაკეთო, იცოდე რამე შარში არ გამხვიო თო? კაი, თო მამა შენი დაგვაწვენს რა. აუ, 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 ჩემ. ეს არის შენი ძმაკაცი, რაღაც სუნი, აუ, ნახე სად მომიყვანა. Smoke on the water. ზდაროვა ძმა. დავით, როგორ ხარ ბიჭო? რამე ბიჭი, კარგად ვარ რა, ვიფიქრე აგერ ჩემს ახალ ძმაკაცთან ერთად მოვიდოდი რაღაცას გვიკისრებდი რა. და რამე ხო არ შეგიძლია, ჰა? აა ბიჭო, ხალხში რანაირ ლაპარაკობ, რა გჭირს ვერ გავიგე, ძმა, ხალხია ვერ ხედავ, რა უნდა გიკისრო, ვერ გავიგე? კაი ბიჭო, მაღაზია გაქვს აგერ ტო. მისმინე ეს ბიჭი ვინ არის ტო? ვინ მომიყვანე აქ ეს ხო იცი არ მაწყობს ეგეთები. მისმინე, წამო ის იქით მხარეს გავიდეთ. სად გავიდეთ? გაყევი, გაყევი ამას რა. აუ, ჩემი რა. რაღაც შარში უნდა გამხვიოს ეხლა მან უეჭველი. წამოდით ბიჭებო, წამოდით, ჩემი სასტუმრო უნდა დაგათვალიერებინო. არ მინდა ძმა შენი სასტუმროს დათვალიერება, პროსტა აქედან გამიყვანა ცოცხალი დღეს და აღარ მინდა უკვე არაფერი რა და იმედი მაქვს არ დამიჭერენ ეხლა ამათ გამო, კი ხა მაიკლი გამოგვიყვანს, მაგრამ მერე მაიკლს რა გაუძლებს ჩემი. შიში არ აჩვენო ბიჭო, შიში. აუ, გამანებე რა დავით თავი რა პირველ დღეს რა ფუნჩულატები ჩანდა და ეს ვინ ყოფილა ბიჭო სინამდვილეში ჩემი. მე მეგონა რამე სასმელები. მშენებლების თემაზე მოყავდა, ეხლა წინაზე რო უთხარი გოგოები ვარ რა, უფრო მაგარი ვარ და მეთქი რავი დალევა რაღაც თუ სულ კაი ის ეს და თურმე სად მომიყვანა ტიპმა ძაო? აბა ბიჭებო, მოდით, მოდით. მოვდივარ ძმა, აგერ მოვდივარ. სად შეტეხილში მოვდივართ ბიჭო, აქ იარაღი მაინც ქონდეს, ერთი იარაღი უნდა ვიყიდო ამ დღეებში რო აქ ეს რამე რა ვიცი კოლეჯური ცხოვრება ამერიკაში ცოტა სასტიკი ყოფილა. რა ხდება ძმა? შენ ბიჭო მე დებილი ხო არ გონება, პირველი ქეში მაჩვენე, თო როგორ ფული გაქვს რეალურად რა. რა ფული თუ მაქვს რეალურად ხო არ ღადაობ? რა ხდება ბიჭო? მოდი ბიჭო აქ სად გარბიხარ? მოდი ერთი წამი კაცო, მოდი, მოდი. რა ხდება ბიჭო? ვახ, კიბეზე ვაფშე რა მინდა ჩემი? წამო ბიჭო იმას გავეკიდოთ, რა ხდება ვერ გავიგე. გაიჭირე გაუხიე თავი მაგის. ბიჭო გამაგებინე რა ხდება, ერთი წამი თავს გავუხევ, მაგრამ რა ჯანდაბა მოხდა ეხლა აქ უცბად. აბა ჩემი ბიძაშვილიაო შენ ტვინო კაცო შენ. იმენა დაწერეთ კომენტარებში ხა რა იჩალიშეს ამათმა ვერაფერი ვერ გავიგე რა. მეღადავები? რა იჩალიშა და ბიჭო ფული გამოგართვა და მოხიო, ვერ ხედავ მაგერ? აუ, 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 ჩემი მე, აუ ეხა დავწვი, ფული გამომართვა და ტიპა მოხია ტო. აუ ჩემი, მოდი ბიჭო აქ, მოდი, ფული მაინც მოიტანე, მოდი აქ. სად წახვალ, ზღვაში შეხვალ? ხო გაგიხევ თავს. მოდი ბიჭო აქ, ფული მოიტანე, ოე! ჩემი ძმა, რას დარბიხარ ტო? ფული მომეცი აგერ. აიცა ბიჭო ვარჯიშობდი რა. რას ვარჯიშობდი ბიჭო, ფული მომეცი აგერ. ბიჭო, მაიცა ფული რა თუ გვინდა ტო, რისთვის გადავიხადეთ ეგ მოგვცეს. კაი, კაი, წამოდი მაღაზიაში. რას დარბიხარ მე რა კვიცივითო, წამო მოდი. ბიტა არ გვაქვს, არ გვაქვს ბიტა. ამას უყურე ტო. ამახია ფული და მოხია თავისი ჭკუით. ეს ვერ არის თავის პატორზე. წამოდი ბიჭო დროზე. კაი, კაი ბიჭო, რას იზეთები, მოვდივარ. გიჟია დედას პიცა ვარ და არ დაგავიდეთ ამ ვიდეოს 10,000 ლაიქზე აყვანა და გამარჯობა ლამაზო გოგონა. გადი, გადი, არ გაქვს შენ გოგოების თავი. შენ ნუ მასწავლე ბიჭო მე რის თავი მაქვს, წამოდი აქეთ. ვსო, მოდით აქ. ვა, ეს რა კაჩუკი ყოლია აქ გამყიდველის ზდაროვა ძმა. ზდაროვა. რა ხდება ეხა აქ აბა? შენით უნდა შევიდე ვაფშე, ამას უნდა ავახიო ყველაფერი. მოდი ბიჭო, აქ შენით რანაირად შევიდე ძმა? მაღაზიის უკან გავიდეთ ბიჭო, მაღაზიის უკან. რას დამაბოდიალებ ბიჭო შენ, ვერ გავიგე. წამო, აქედან გადავალთ? კი, წამოდი აბა. ვერ არის ეს თავის მატორზე ჩემი. მოდით აქ. ვა, ვა. აქ იყო ყველაფერი. აი, მოდი ავიღოთ აქ თუ ყოფილა. ოახ, შენი პოლიცია ტო? მიღადავები? აუ, აუ, მაიკლი დამბრიდავს. მაიკლი დამბრიდავს, ერთი წამი, ერთი წამი. ვაიმე? უეჭველი აქედან უნდა გადავხდე? შენი და ისე წავედით. ეგ არის. ვერ შეგვამჩნიეს, წამოვედით. და ესეც ესე. რა ხდება ჯიმიტო? რა ხდება და პოლიცია გვეკიდა ძმა დაჯექი. აუ, ღადაო, მოხიე, მოხიე, ჩემი. მეღადავები ეს რა, ეს ვისთან მომიყვანა ბიჭო, რა შარში გამხვიე ტო, მაგრამ პოლიციას კი გავექცევი, მაგრამ მაიკლს ვერ გავექცევი თუ დაურეკეს, რომ შენი შვილი ესეთ ესეთ რაღაცებს აკეთებსო, ამიტომ ესე რაღაცა ცხოვრებაში არავინ არ გაიმეოროთ, ეს უბრალოდ აქ ვიღაცათა წერილი სიუჟეტი არის სერიალი და კაი მოხიოთ ესე ფრთხილად. ვახ, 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 ჩემი. კაი ტო, რას აკეთებ? ბიჭო, არაფერს ეს რაც შენ არ გაკეთებია შენ მანქანაზე. კაი, პოლიცია მოგრძოს, მაგრამ ამას გავექცევი ძალიან მარტივად. ვახ, ვახ, შენი რა არის ესა ტო, რანაირი მანქანაა, რანაირად დადის. ნელა ატარე რა ჩემი მანქანაა. ნელა რანაირად ვატარო ძმა, პოლიცია მოგრძოს შენ გამო. ბიჭო, რა ეგ არის რა. არ ვიცი, თითქმის არ მოვიცელეთ ეს პოლიციელები. ბიჭო, რა ვქნათ ეხა? დღეს კოლეჯში არ მივდივარ? არა ტო, რა გვინდა დღეს კოლეჯში? მისმინე. რავი, ახლა თავი გამანერვე, მაშინ წავალ სახლში დავისვენებ, თო ეს რა გამაკეთებინე დღეს ხო არ ღადაობ. ბიჭო, ცოტა გავერთოთ რა. აუ, რა უნდა გავერთოთ, ევიდი, შენ ვერ ხარ შენ მატორზე, თო რებს მაკეთებინებ, ხო არ ღადაობ კოლეჯში, მინდა კოლეჯში ჩავაბარე, რომ ვისწავლო ჩემს ადამიანურა და ეს ვინ გავიცანი ჩემი? კაი, კაი ბიჭო, კაი, კაი, რა ნუ წუწუნებ რა. ერთი მაიკლი უნდა დავკერო რამე მანქანა დამithრიოს, თორე ამისთვის პიჩის არ ვკითხო არ, მაგრამ რა მანქანას დამithრებს, ერთი რამე სამსახური უნდა გავჩითო, რომ რაღაც ჩემ პონტში ვიყიდო მანქანა, ან სულ რო არაფერი ვიქირავო მაინც, რომ მაიკლს მერე ფული აღარ მოვთხოვოთ რა. აჰა, ეს აგერ ჩემი ბაი. ესეც ესე. იზვენი რა ჯიმი რა დღეს თუ გატყენინე რა, პროსტო არ ველოდე რა ეგეთი რაღაცა თუ მოხდებოდა რა. რა იზვენი ბიჭო, შენ ხო არ უბერავ ტო მე მეგონა რაღაც კაი დასალვის და რაღაცების თემაზე მივდივოდი და შენ ვაფშე აზი ხარ რო დავეჭერით რა მოხდებოდა? კაი, კაი ბიჭო, კაი, კაი, ვერ გავიგე ხო არ დავუჭერივართ რა. ბიჭო, რა შუშია ხო არ დავუჭერივართ ტო? ვაფშე არ მინდოდა მე ვაფშე არ მევასება ეგ რაც არის რა, რაც ვიყიდეთ. რას ბაზრობ? რაც ავიღეთ ხო ვაფშე არ მინდოდა, ვაფშე არ მევასება ეგ ზოგადად მე. კაი ბიჭო, ორი მაგარი ის არის, ორ კაცს იმენა მაგრად გაგვისწორდება. მე ფეხებზე მკიდია ძმა, არ მინდა არც ერთი. გიჟი ეს ვერ არის თავის მატორზე. ესე იგი, მაგარ ფართზე ყველანი მიდიან დღეს, არა? მოიცა ერთ წამი, რა ფართი? არა, არაფერი არ მithქვავს. არა, რაღაცა ფართი თქვი წეღან. არა, არაფერი ფართი არ მithქვავს. როგორ არა, ვიღაც ელაპარაკებოდი voice უგზავნიდი რომ რაღაც ფართზე მივდივართ ყველაო. მოიცადე ერთ წამი რა, არცად არ წახვალ გოგო გაიგე? შენ ნუ გამიხურე რა. აბა დავინახო სადმე გახვიდე. ადე ბიჭო, მოусვი აქედან. ეხ ტრეისი, განახებ შენ რა ფართზე წახვალ. რაო, ჯეფ ვონგმა მომწერა რამე? Party tonight, Jeff Wong, 9 PM. See if you get one. That's board card tonight. დევიდმა მომწერა, ჯეფ ვონგის ფართია დღეს საღამოს 9 საათზეო და მამაშენის რამე სპორტულ მანქანას თუ აგდებ წავიდეთო. ვინ მოგწერა? არავინ, მარტო შენ კი არ იცი ფართის შესახებ. ოკეი. მამის სპორტული მანქანის გაცითვას რა უნდა ვერ გავიგე. მამა, look for the gun-ო. რატომ მეუნება ეს მისი რო აქ იარაღი უნდა ავიღო? კაი, ავიღე. რატო ავიღე ამის იარაღი? აბა ფართზე უნდა წავიღო? რაღაც კაის არ მიცემს გული კი არა და არ მიგრძობს გული, მაგრამ რა ხდება ბიჭო, რა ჯანდაბა? რატო ამაღებენ ამისია იარაღი? კაი, იარაღი გვაქვს, ალბათ როგორც ჩანს დღეს საღამოს 9 საათზე გამოგვადგება ახალ ვიდეოში. ოკეი, მაშინ დავალოთ ახალ ვიდეოს. ეს ვიდეო მგონი ცოტა პატარა გამოვიდა, იმიტომ რომ პატარა სიუჟეტი იყო, მაგრამ ნუ ჩემი შექმნილი სერიალები ბევრად ჯობია, მაგრამ მოდი მივყვეთ, რა ვიცით რა მოხდება, ამიტომ დავალაიქოთ ეს და ავიყვანოთ 10,000 ლაიქს და დააჭერეთ აბლა წითელ subscribe ღილაკს.